რთული სათქმელია რა წარმოშვა მითი ვანო მერაბიშვილის განსაკუთრებული მენეჯერული თვისებებისა და ასევე განსაკუთრებული გონიერების შესახებ. შესაძლოა ყველაფერი ბიძინა ივანიშვილის ბრალია. მიწარმოქმნის საკითხები ზოგადად ბურუსით მოცული თემაა. თუმცა ფაქტია, ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ნაციონალური მოძრაობის ყველა მეტნაკლებად თვალსაჩინო წევრი განსაკუთრებით აღნიშნავდა გაპრემიერებული მერაბიშვილის განსაკუთრებულ როლს საქართველოს თანამედროვე სახელმწიფოს მშენებლობის გზაზე და მის სრულიად უნიკალურ უნარჩვებს. ამავე კვირაში გაირკვა, რომ რევოლუციის შემდეგი პერიოდის განმავლობაში საქართველოს წარმატებას პრაქტიკულად ერთადერთ სფეროში, დანაშაულთან ბრძოლაში მიაღწია და ამ წარმატების მთავარი შემოქმედი ისევ და ისევ ივანე მერაბიშვილია. ბაჩო ახალა ესთან ერთად, რა თქმა უნდა. პირველი ქურდებსა და 1000 ჯურის მამაძაღლებს დაუნდობლად ებრძოდა ხმელეთზე, წყალსა და ჰაერში, მეორე პატიმრების აღზრდაზე და საზოგადოების სრულფასოვნად წევრებად გარდაქმნაზე ზრუნავდა. გაერთიანებული საქმიანობის შედეგები შთამბეჭდავია. ოფიციალური სტატისტიკით დღეისთვის საქართველოში 23600 პატიმარი და 40000 პროვინციონერია. სხვა სიტყვებით თუ ვიტყვით, ყოველ 100000 ადამიანიდან საქართველოში 524 ზის და ამაჩვენებლი ჩვენი ქვეყანა მსოფლიოში მეექვსეა. მერაბიშვილის პოლიციის მიერ 23000 დამნაშავის გაუნებულყოფა თავისთავად მნიშვნელოვანია, თუმცა დანაშაულის შემცირების კიდევ უფრო ეფექტური მეთოდები მოქმედებს სისტემაში, რომლის წარმატება უკვე ბაჩო ახალაიას დამსახურებაა. 2006 წლიდან დღემდე საპატრიმო ადგილებში 700-მდე პატიმარი გარდაიცვალა. შესაბამისად, პოტენციური დამნაშავეების რიცხვი ზუსტად ამდენივე თვით შემცირდა. თუკი ამას დავუმატებთ კიდევ დაახლოებით 200 ადამიანს, რომელიც პოლიციის თანამშრომლებმა მოკლეს, ეჭვს ვეღარ შევიტანთ. მერაბიშვილი მართლაც საუკეთესო მენეჯერია და მისი წვლილი დანაშაულის დამარცხებაში განუზომელია. პრემიერის განსაკუთრებულ ნიჭს ადასტურებს ვიდეოც, რომელიც დღეს პალიტრატივი გააავრცელა. ოღონდ ამ შემთხვევაში მენეჯერობა არაფერ შუაშია. საქმე უფრო რეჟისურას ეხება. კარგი იქნება, თუკი მთავრობის კანცელარიასთან ერთად ახლად გაპრემიერებულ მერაბიშვილს ეროვნულ კინოცენტრსაც დაუქვემდებარებენ. ეკონომიკური წინსვლის პარალელურად ჩვენს სულიერ აღზრდაზეც რომ იზრუნოს. კარგი მენეჯერები საქართველოში დეფიციტია. რამდენიმე რაკურსით, რომ კარგი გამოსახულება მიიღო.